ყიბულის სამხატვრო სკოლაში კურსდამთავრებულთა ნამუშევრების გამოფენა მოეწყო. 4 წლის განმავლობაში მიღებული ცოდნა და გამოცდილება სკოლის აღსაზრდელება ტილოზე და ნაკეთობებში გადაიტანეს. ფერწერა, კომპოზიცია, ბარელიეფი, ქანდაკება, გამოყენებითი ხელოვნება, მოდელირება და დიზაინი. გამოფენაზე თანაბრად იყო წარმოდგენილი. წელს ტყიბულის სამხატვრო სკოლას 10-მდე კურსდამთავრებული ყავს, მათ შორის არიან ისეთები, რომლებიც სწავლის გაგრძელებას სამხატვრო აკადემიაში აპირებენ. აღსანიშნავია, რომ აკადემიაში ტყიბულის საკმაოდ მაღალი პროცენტული მაჩვენებლითაა წარმოდგენილი. დღესდღეობით იქ 10-მდე ტყიბულის სამხატვრო სკოლის კურსდამთავრებული სწავლობს, 2 კი აკადემიის ლექტორია. დიდი ხანი არის სწავლობ სამხატვრო აკადემიაში. ანუ ძალიან მომწონს ხატვა, ამან დამანახა, რომ ანუ ბუნებას სხვა თვალით შემახე და ყოველივე საგნის გამოყენება მასწავლა და ანუ ასე რომ ვთქვათ, ხატვის თვალით შევხედე ყველაფერს და გაგრძელებას რაც შეეხება, რა მისურვილები მაქვს, მაგრამ ალბათ უნივერსიტეტთან პარალელურად შესაბამისად გავაგრძელებ მხატვრობას. Да, ძალიან დიდი მადლობა აქ ხატვის მასწავლებლებს, რომლებმაც იმუშავეს ჩვენთან ერთად ეს 4 წელი. Да, დიდ მადლობას მოუხდი, ასევე ანუ ტყიბულის მუნიციპალიტეტის, რადგანაც დაარსეს ეს სკოლა, მინომაც დაარსა და დღეს დავამთავრე ახლა ტყიბულის სამხატვრო სკოლა. მაგრამ ძალიან გვაყოფილი. ძალიან კარგი განათლება მივიღე აქ პედაგოგებიდან და ძალიან გვაყოფილი ვარ. მგონი ნამუშევრებს და ზოგან ჩემს მართ მასწავლებლების დამოკიდებულებას და ყველაფერი. კარგი არის ყველაფერი. აქ სკოლა თვითონ, გარემო, პედაგოგები, ყველაფერი ძალიან კარგი. აპირებ თუ არ არის სწავლა გააგრძელო ამ მიმართულებით? დიახ, მოაპირებ. მგონი გავაგრძელო. განსაკუთრებით დიდი ცოდნა ეს ჟანრი მიყვარს, გრაფიკა, ეს ალბათ სწავლობს და ფერწერა, იმიტომ რომ რა ჩემს სტილად მიმაჩნია ეს ისენი და რავი ამ 20 წლიანმა ის სიარუმბა და წვალება მომცა, რომ ეს სტიმული მომცა, რომ გავიზადო ისეთი ადამიანი და ჩახედული ვიყო ეს ბევრ სფეროში და მქონდეს მუშაობის დიდი შესაძლებლობა, როცა გავიზრდე. ძალიან ბევრი რამ ვისწავლე აქ, ბევრი ცოდნა შევიძინე და განსაკუთრებით მომწონს ეს გოგოების ხატვა. გამოყენებითი ხელოვნება. წლევანდელ გამოშვებას განსაკუთრებული სტუმრები ჰყავდა მეზობელი მუნიციპალიტეტიდან. ამბროლაურის სამხატვრო სკოლის პედაგოგები ხელმძღვანელთან ერთად ეწვივნენ ტყიბულის სამხატვრო სკოლას. დაისახა მომავალი ურთიერთ თანამშრომლობის გეგმები, მათ შორის ერთობლივი გამოფენების მოწყობაც. როგორც გაირკვა, ამბროლაურის სკოლას ეროვნული ხასიათის დარგებში, ტიხრულ მინანქარსა და თეკაში მუშაობის დიდი გამოცდილება აქვს. სწორედ ამ დარგების ჩვენთან დანერგვის დაინტერესება გამოითქვა ტყიბულის სამხატვრო სკოლის ხელმძღვანელობის მიერ. თავის მხრივ, ამბროლაურის სკოლა მათთვის საინტერესო სფეროს სამუშაოს გადაიტანს საკუთარ სკოლაში. ძალიან საინტერესო გარემო დაგხვდა, ეტყობათ პედაგოგებს ძალიან საინტერესოდ მუშაობენ თავის მოსწავლეებთან. თითოეულ ნამუშევარში იგრძნობა პედაგოგისა და მოსწავლის ერთობლივი შემოქმედებითი მუშაობა და ეს ერთო გარემო არის ძალიან ჯანსაღი, ლამაზი და აი დირექტორის შრომა არის ნამდვილად ძალიან დიდი ჩადებული, იმიტომ რომ ყველაფერს მაინც საწინდარი არის ხელმძღვანელი ამ ლამაზი დაწესებულების. Да, მინდა ვუსურო წარმატებები ამ სკოლას და ჩვენ გეგმავთ მომავალში ამბროლაურის სამხატვრო სკოლა და ჩვენ მეგობრობა განვახორციელოთ კიდევ და კიდევ და დავმეგობრდეთ ეს სკოლები. მოვაწყოთ გამოფენები როგორც აი აქ სამხატვრო სკოლაში, ასევე ტყიბულის სკოლამ ჩვენს რაიონში ამბროლაურში და ვითანამშრომლოთ ესე ლამაზად და ძალიან კარგად. ამბროლაურის სამხატვრო სკოლა გვყავს მოწვეული. ძალიან კარგი სკოლა არის ამბროლაურში. Და რაც ჩვენთან არ არის დანერგილი, გვინდა რომ გადმოვიღოთ ამბროლაურის სამხატვრო სკოლიდან, იქ ასავლიან თეკას, უფრო ეროვნული არის რა თქმა უნდა ეს თეკის დამუშავება და ტიხრული მინანქარი. ჩვენ კი როგორც გამოყენებით ხელოვნებაში გვაქვს ბევრი რაღაც, ხეზე კვეთა, მინაზე ხატვა და სხვადასხვა
ტიპის ესე იგი სხვადასხვა ჟანრში შეიძლება გააკეთო ნამუშევრები, მაგრამ მინანქართან და თეკასთან შეხება არ ქონია. ამიტომ ჩვენ ვაგრძელებთ თანამშრომლობას, ვიწყებთ თანამშრომლობას ამბროლაურის სამხატვრო სკოლასთან და რაც ჩვენიდან მოეწონებათ ანალოგიურად გამოთქვეს სურვილი, რომ გადაიღონ ჩვენიდანაც. გამოფენას ადგილობრივი თვითმმართველობის ხელმძღვანელობა და მიწვეული სტუმრებიც ესწრებოდნენ. მოხდა კურსდამთავრებულთათვის საჯაროდ დიპლომების გადაცემა. ანი ლიკლიკაძე. უყურებ ამ ნახატებს და მოხიბლული ვარ, რომ ჩვენ ამ პატარა ქალაქში ყავს ამდენი ნიჭიერი ახალგაზრდა მომავალი თაობა. მათ დღეს შეაჯამეს თავიანთი წლის განმავლობაში გაწეული საქმიანობა, გამოფენა გააკეთეს, მიულოცეთ, სტუმრები ყავდა ამბროლაურიდან, სამხატვრო სკოლიდან, რა თქმა უნდა, და ასე პატარა კულტურული ღონისძიება ჩავატარეთ ბავშვებთან ერთად. ყველას გავაგრძელებთ სამხატვრო სკოლასთან ერთად უფრო უკეთეს მუშაობას და უფრო ინტენსიურ საქმიანობას. სასიამოვნოა ყოველთვის ასეთ სიტუაციაში მოხვედრა. ჩანს ნიჭი, ჩანს მონდომება და ძალიან კარგია, როცა ბავშვი დაკავებულია მისი ნიჭის გაფორჩვისთვის. რომ მიაღწიოს წარმატებას ცხოვრებაში, შრომას და დაკავებული იმიტომ მიხარია, რომ არის, რომ ქუჩაში აღარ არის ბავშვი. არის საქმესაკეთებს, კულტურას ემსახურება. ვიღავე თქვენ ახლა დავასვენოთ კონცერტზე და რა დღეში იყვნენ ბავშვები, ეს ზუსტად იმ კულტურის ნაკლებობას მიუთითებს, რომელიც ჩვენ მას ვერ მივაწოდებთ, ვერ შევასწავლეთ. ეს სკოლა ამაზე მუშაობს. მე არ მგონია, რომ ამ სკოლის დამთავრებული ბავშვები აი ესე დღეში ჩააყენებენ ქალაქს, როგორც დაუშვათ ისინი მოიქცნენ. ძალიან მომეწონა, მე ყველა წარმატებას ვუსურვებ. მინდა რომ ყველა გახდეს სტუდენტი, ყველამ დაამთავროს ეს უმაღლესი სასწავლებელი, რასაც სამხატვრო აკადემია ქვია და მე უკეთესად მომსახურო ქალაქს. შექმნან ესეთი შედევრები, რომ დიდი გამოფენაზე გვენახოს მე მათი ნამუშევრები. ტყიბულის სამხატვრო სკოლა უკვე ახალი სეზონისათვის ემზადება.